არჩუნებაში შეტანილი განსაკუთრებული პირადი წვლილისა და ქვეყნის ერთგული სამსახურისთვის ფშავის მკვიდრი ვასილ ნაღაური ღირსების მედლით დააჯილდოვა. ცერემონია ორბელიანების სასახლეში გაიმართა. ვასილ ნაღაური არხოთში ცისკარაულების კოშკის რეაბილიტაციის პროექტში მონაწილეობდა, რომელმაც მემკვიდრეობის სფეროში ევროპის უმაღლესი აღიარების ჯილდო ევროპა ნოსტრა 2024 წლის 30 მაისს მოიპოვა. ცისკარაულების კოშკის რეაბილიტაციაზე საერთაშორისო პარტნიორების დახმარებით საქართველოში 420,000 ლარი დაიხარჯა, ან დაახლოებით 90,000 ლარი პროექტში ჩართულ ადგილობრივ თემს მოხმართა. ის რომ იქაურმა თემა მიიღო ამდენ ესოდენ დიდი წვლილი ამ საქმეში და ამ კოშკის აღდგენაში, თუნდაც ოჯახმა, არის ძალიან კარგი მაგალითი სხვებისთვის, სხვა ადგილებისთვის და მე მგონი რომ ჩვენთვის ყველასთვის, პირველ რიგში ახალგაზრდებისთვის. ჩვენ უნდა ვიყოთ ჩართული ჩვენ ევროპულ მომავალის მშენებლობაში, აღდგენაში, ზოგჯერ მშენებლობაში სხვა დროს და ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი და გზა. ჩემი ოცნება ახდა. ეს იყო ოცნება, რომელიც 30 წლის ასაკში ვიგრძენი და ვიფიქრე, რომ ეს დაბომბილი კოშკი, რომელიც 2001 წელს რუსული ჭურვების შედეგად დაიბომბა, ვიფიქრე, რომ ეს აუცილებლად უნდა აღდგენილიყო. დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი შესაძლებელია გახდეს იმ დიდი ერთობის წყარო, რომელიც დაგვაბრუნებს იქ, უბრალოდ გვამოგზაურებს.